ფათუმში აღმაშენებლის ქუჩაზე ახალი სკვერის მშენებლობა მიმდინარეობს. რეკრეაციული სივრცე 8756 კვადრატულ მეტრ ფართობზე მოეწყობა, განთავსდება ატრაქციონები, სპორტული ტრენაჟორები და საპარკო ინფრასტრუქტურა. უკვე დასრულდა სანიაღვრე და გარეგანათების სისტემის რეაბილიტაცია, დაიგო მწვანე საფარი და სკვერის ტერიტორია შემოიღობა მოაჯირებით. ამ ეტაპზე დეკორატიული ფილებისა და ბორდიურების მოწყობა მიმდინარეობს. პროექტის ღირებულება 1,240,000 ლარს შეადგენს. სამუშაოები უახლოეს პერიოდში დასრულდება. ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად ბათუმის მერიის პრეს სამსახურმა მოგვაწოდა. მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ტიპის პროექტებს ჩვენ უკვე სისტემატურად ბოლო წლების განმავლობაში ვახორციელებთ. კიდევ სამი მსგავსი ტიპის არეკრეაციო სივრცე შეემატება ბინათმსაკუთრეთა ამხანაგობებს ამ ადმინისტრაციულ ერთეულში. საერთო ჯამში ბათუმის რეგიონში ჩვენ მიმდინარე წელს 17 ახალ სკვერს და სარეკრეაციო სივრცეს გავხსნით. რა თქმა უნდა, ბუნებრივია მსგავსი ტიპის გადაწყვეტები და პროექტები სამომავლოდაც გაგრძელდება. აღმაშენებლის 20-22 ნომრების დასავლეთ მიმდებარე საცხოვრებელი სახლების ეზოებში აქტიურად გრძელდება სკვერის, ახალი სკვერის მშენებლობის სამუშაოები. პროექტის ფარგლებში უკვე განხორციელდა და მოეწყო გარეგანათების სისტემები, ასევე გამოიცვალა სრულად სანიაღვრექსელი, ასევე განთავსდა ლოკაციაზე დეკორატიული მოაჯირები და მოხდა კორდის მოწყობის სამუშაოების ჩატარება. პროექტი ასევე გათვალისწინებული არის სპორტული ტრენაჟორების და ასევე საბავშვო ატრაქციების მოწყობის სამუშაოები. ძალიან კარგი რამე გაკეთდა, აი თვალსუხარია, გულსუხარია, სუსუხარია, რომ აქ დავშდებით, დავისვენებთ და ძალიან კარგი. იქეთ კეთება თელამ უბანში საერთოდ არაჩვეულებრივად. კი რა, ფილები სადაც არ იყოს, იქაც კი დაგებულია. ანუ სახლის უკან, სახლის წინ ძალიან კარგი რაღაცაა.